უნდა წარმოადგინო ჩემთვის ძალიან საყვარელი ოჯახი. ჩემი მეგობრები არიან სხვათა შორის ანდრია გველესიანი და მაიკო ვაწაძე მოვიდნენ დღეს. ლამაზები და კარგები. ლამაზები, კარგები, ნიჭიერები და რა ვიცი მე რა, კიდე როგორები. როგორ? აი ახალგაზრდები უნდა იყვნენ ესეთები. კი ბატონო. აი გამოვარეთ როგორებიც არ უნდა იყვნენ. ეგრეთი და არ უნდა იყვნენ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მართლა ანუ მეგობრები ხართ ყველანი ჩვენთვის ძალიან ისე რომ გაფასებთ. რუსკა მიხარია, შენი აქ ყოფნა და იცი რომ ანუ დიდი ხანია გეგმავდით აქ მოსვლას და სამწუხაროდ წელიწადი და გეგმავდით რომ ანდრია და მაიკო მოვიდნენ და სულ რაღაც ხდებოდა და სულ გელოდებოდით. ოღონდ ახლა ერთი რაღაც უნდა თქვა რუსკასთან დაკავშირებით, ჩვენ როცა გამოვაცხადეთ რომ აბა თუ მიხვდებოდა მაყურებელი, ორმა მაყურებელმა გამოიცნო. არა, ბევრმა, მაგრამ დაასწრო. არა, დაასწრო, ვინც პირველი იყო. ეს იყო იმედის გვერდზე და ჩვენი ოჯახის გვერდზე, Facebook გვერდზე და გამარჯვებულია სალომე ბოჭორიშვილი და იმედის გვერდზე ვინც პირველი დაწერა და ჩვენი ოჯახის გვერდზე ვინც დაწერა ანა ასათიანი და შენგან დაჯილდოვდებიან და ხვალ მე მოვიტან საჩუქარს. არ მინდა რომ გიქრა. რაღაცა ამულეტით, თვალით. სასწაული, არ მინდა რომ დაგას. ძალიან თქო თავი არ მოგწო, ეხა იმედი არ შეიძლება. არ მინდა რომ დაგასო. აი ჯინსი რატო გაკაკიცე? არ გინდა ჯინსი, სტუბრები, ლამაზები, კარგები, ახალგაზრდები. მოდი დავიწყოთ სულ თავიდან, ხა? მე დავიწყო. მე მაინტერესებს როგორ დაიწყო თქვენი სიყვარულის ისტორია. სად, როგორ გაიხარით ერთმანეთს? მე რაღაცებში მეც შეგერწევთ. დავიწყო. შეგაცხადე. ოხო, რეალობა გულს გაგვაქვს. ოჯახი მე ეხლა შეგიძლიათ აი ესე გადაიდეთ ფეხებზე და მოგვიყვეთ სიმართლე. აი ზუსტად მოგიყვებით ჩემი პირველი შეხვედრა ანდრიასთან როგორი იყო. ანუ ჩავაბარეთ თეატრალურ ინსტიტუტში და პირველი დღე არის, როდესაც ჩვენ ჯგუფელები ხვდებით ერთმანეთს და ყველა ამბობს, რომ აი ერთი ბიჭია ძალიან სიმპათიური, ჩააბარა ჩვენ ჯგუფშია, უუ რაღაცა და მეთქი რა ხდება, ვინ არის, ხო, უკრავს ბერის, მოკლედ ასე შემდეგ და დგავართ თეატრალურთან. ანდრია გამოვიდა, ესე გოგოები ზუსტად მახსოვს ეს კადრი, ესე მოაჯირზე შედან და ერთადერთი ვარ მე რომელიც ესე ზურგით დგავარ და აი აი დაიწყეს რომ აი გამოვიდა გაიხედეს, აი რომ გავიხედე, მაშინ არ ვიცი ის იყო რაღაც ჩაჩების პერიოდი თუ რა, აი საში არა, ანუ მომწიაოს და ანუ აი ესეთი რეაქცია მქონდა. ეს არის ეს არის სიმპათიური. თქოს ანუ რაღაცა კომენტარი კიდე იმის არ ვიტყვი ანუ. მაგრამ მე მგონი თავის თავ შეეწინაობა. არა, არა. მართლა ანუ არ ვიგულო, რაღაც კომენტარი გავაკეთე იმას არ ვიტყვი, შეგეძლო. არ მომწონდა ესეთი ტიპაჟის ბიჭები. მაშინ. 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 მე უკვე დასტაბილიზებული. ანუ მართლა ჩემი პირველი რეაქცია ესეთი იყო. მე როდის მოხდა ის ქიმია, როდის? ჰო, თავიდან ანუ მე გეტყვი მართლა. მე თავიდან და 3 წლის მერე ვარ. მე თქო რა. არა, არა, გეტყვი 3 წლის მერე შეყვარებულები გავხდით. მაგრამ ანუ ერთად მეგობრობდით, ანუ თეატრალურში ხო იცი ხა რა ხდება და ყველა ჩუმჩუმართ ერთმანეთს უყურებდით თუ არა? კი, ეს მიყურებდა ხოლმე ხშირად და აი დაგვიწყო ანდრია. სხვა შორის ზუსტად ეგრე დაიწყო, მაგ დროს მივხვდით რომ აი ეს მომენტები რო იყო რომ რაღაც გახედვა და აი რეგენი დაუჭირეთ 3 წლის მერე, მაგრამ მანამდე მაგრად მეგობრობდით თეატრალურში ეგრე, აი ძალიან კარგი ჯგუფი ვიყავით მაგ ხრივ რომ ძალიან შეკრული ერთმანეთის გულში ვიდეთ. გოგო და ბიჭის მეგობრობა მოსულა? კი, კი, მაშინ მოსულა. ანუ თეატრალურში არა, როგორ შორის მე მაგიტო არ მომწონდი ამას, რომ ცოტა ჩემთვის როგორი ამბავი იყო, იცი? ხარ სტაბილური მაგაცი. ხო, რაი, რა გითხრა რა მოკლედ. ძალიან დაიკო ინტერესო თქვა. არასტაბილურობა რაში გამოიხატება? ანუ მაშინ ჯერ ეს ერთი ნუ ასე ფიქრობ და ვთვლი რომ არ იყოს ჩამოყალიბებული, არ ანუ არ უყარდა რა ძალიან უთხარით პირველმა მიყარდა. არ გვითქვამს ესე აი არ მაქვს. ძალიან მე აი მაგას გეუბნები. მე ძალიან მეშინო და ანუ ყავდა ბევრი პარტნიორი თუ შეყვარებული თუ როგორც არის და ანუ იმდენად მე თვითონაც, მაგრამ აი მართლა სულ ეგ მინდოდა რომ მეთქი აი ერთი და ნამდვილი და დავიღალე რაღაც ამბავში რა და სულ აი ეგ მინდოდა
და ვიცოდი რომ ამისთვის ადრე თუ გვია მზად ვიქნებოდი, მაგრამ აი ჩემი თავისაც ზოგჯერ ამჯეროდა და არ მინდოდა აი ხნის განმავლობაში რომ მეთქვა ეგ სიტყვა მიყარხარ, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ამას ძალიან დიდი პასუხისგებლობა მოყვებოდა. Ну, იმიტომ რომ მე მინდოდა ასე მოხდარიყო. რა წესიერი ბიჭი ყოფილა? გულის სიღრმეში ხო? გულის სიღრმეში. მართლა 3 წელი აი ძალიან მეგობრობდი, თუმცა პირველი კურსიდან ნუ რაღაც ნაწყვეტები იყო რომეო და ჯულიეტა, სუანუ ერთად ვიყავით, პარტნიორები ვიყავით. კოცდაც პირველი მახსოვს რომ პირველ კურსზე გამოტყუე. სცენაზე. მართლა გამომტყუა. ხო, გამოტყუე რა. სცენაზე ხო. როგორ აპატე? მიდი მოკლედ. აი რა. ერთი ყირა, სულ ვიცოდი რომ მაიკო იყო ჩემი ბედისწერა, რა ვიცი. ეს აღარ შეეუბნებოდი ამასაც რა, რომ მეთქი აი ჩემი იქნება. ბოლოს აი ვიცოდი რაღაცნაირად და ესეც ხანდახან ნერვებს შეშლიდა, ანუ მეც ნერვებს უშლიდი. ზოგჯერ მივდიოდი მეთქი შეყვარებულს დავშორდი, მოდი ერთად ყوار ვიყავ. ანუ ეს ტელეგრამები რაც მის ცხოვრებაში ხდებოდა შეყვარებულების ცვლა, იმიტომ რომ იმ ერთადერთის ძიებაში ეს ყველაფერი შენ იცოდი? ეჭვიანი ზოგადად, ანუ იმდენად არ ვარ, რომ ვაფშე არც ვიცოდი ბოდიში ვაფშე. საერთოდ არც ვიცოდი რას ნიშნავდა, ანუ ეს ეჭვიანობა, ვერც ვიცოდი ახაც არა. მაგაში გავიმართლა. და მივხვდი და ანუ უბრალოდ ჩვენ შორის ესეთი რაღაც არასდროს არ ყოფილა. როდის იჭუბეთ ბოლოს? უფ, ა, ბოლოს. აი, თავის ხაზი გაა. დღეს დილით. არა, დღეს დილით. ანდრია, რა არის? იცი, მე რა დვალიშვილთან ქონდა შეხება ამას, რა. იუსი და სუჩხურზე ლაპარაკობს ეგეთ დღეს ისმერა, რა. ბა, ბიზ გაგა. რა იჭუბეს, არ გაინტერესებს. აი, მართლა არ მახსოვს. დღეს დილით რაზე იჭუბეთ? ა, გეტყვით. რაზე? აი, ძალიან ბევრი რაღაც გავახსენე. არა, ჭუბი რაღაცა ისეთი სიტყვაა, რა. არა, ნუ აი ეს იგამათეთ, ხოდი ასე. არა, ეს კიდე ესე კონკრეტულად არ მახსოვს ხოლმე აი ამ კითხოს რომ მისვამენ ამას. მე გეტყვით მარტივად, იმდენად ბევრი ვიჩხუბეთ შეყვარებულობის პერიოდში, 3 წლის განმავლობაში და იმდენად მძაფრად და დაცილდით. რაღაც პერიოდი ქონდა პაუზა. აი ეთქვა, ეთქვა არც ვიცი ეთქვა თუ არა მაგას, თუნდაც პაუზა, თუნდაც მაგრამ ანუ ხო ხვდები ანუ იმდენად ძალიან ემოციური ვიყავი და ნუ ეხაც ვარ ხოლმე პრინციპში რა უცებ ფეთქებადი რაღაცეებზე მაიკოც ძალიან ემოციური იყო ანუ პლუსი პლუსთან სულ ექონდა აი როგორი ამბავ ვიცი რომ მაგანაც მაგრად დავღალა და ეგ მიხარია რომ ისე გავიარეთ მეგობრობაც მე შეყვარებულობის პერიოდიც და უკვე მე ქორწინებაში ისე გადავედით რომ მართლა ბევრი საჩხუბარი აღარ დავტოვეთ და რაღაცეებით ის პაცია თემა მაინც გვის რა აი რა ხანდახან პოლიტიკაზე თან უყურებს ანდრიას რამე ზედმეტი არ მომივიდესო. არა, არა, არა. ამათ ეთქობათ რომ არაფერი სერიოზული არ გამოგივა არაფერი. ჩაგივარ და კოზინაცა. რამდენი წელი ერთად ხართ? თლიანობაში თუ ხორცინე 3 წელი ხორცინე მე-4 იქნება ეხა შესრულდება 3 წელი. არა, ის 3 წელი თუ არა არაფერი არ გამოგივალ. ეხლა მე-7-8. ანდრია. გოგო 3 წელი ხო ვიყავით? აი, არა, გეტყვით, 9 წელი არის ზუსტად რა. 9 წელი? მივალ სახლში. მოხალხე სახლში. რამდენი ხანია რა ხარ? 3 წელი? მე-4 წელი შესრულდება 3 წელია ხო? მარტოები ცხოვრობთ? კი. აი, როგორ ფიქრობ? სულ თავიდანაც ეგრე ვიყავი და სულ ეგ იყო ჩემი სურვილი რომ მარტოებს გვეცხოვრა ყოველთვის, იმიტომ რომ ძალიან ორივე დამოუკიდებელი ტიპები ვართ მეც და ესეც, ანუ ესეც რაღაც 5 წლის იყო რომ სკოლაში შენ თვითონ წადი, ეგ ბავშვი იყო და მეც ანუ ბებია მზდიდა ძირითადად და რაღაც აი არასდროს არაფერი არ მეკითხავს აი ნუ ეხლა რა თქმა უნდა რჩევის დონეზე მშობელს მოუწია რაღაც მაგრამ ან ყოველთვის და მაიკოც აი ესე და რა თქმა უნდა თანაცხოვრებაც გვინდოდა რომ მარტო ხოლოდ მარტოები ყოფილი მარტო და არეული იქნება სუსა მარტო ცხოვრება გულისხმობს მადლობ სახლის რუტინა ვთქვათ თქვენი რეჟიმი ცალცალკე შესაძლებელია მთელი დღე არ გამოჩნდეს ანდრია ხო ან პირიქით ამ შემთხვევაში როგორ ხარ შეთანხმებული ამ შემთხვევაში ძირითადად ანდრია არ ჩანს ხოლმე აღარ თქვი ასე
მაგრამ ხელს გვიწყობს თუნდაც თეატრი და სამუშაო ადგილები უფრო რომ ერთად ვარ. ანუ რა 4 წევრი ხართ ხო? როგორც ვთქვი. 4 ძალიან ეხლა როგორ აი ამ პატარა წევრებთან როგორ ნაწილდებით? არა მართლა ეხლა გარეთ ხართ ხო? გადიხარ ბავშვი სამყავი და მოგიხევი ეგ იმიტომ რომ არა ძაღლი თვითონ იქით მოგივიდი. ანუ ოჯახი წევრია. ხო და ეგ ინტერესად ცხოვრები. ბიჭო გამამთავრებინე რა მომემართ. ახლა რადიო გადაყლაპა. როგორ შეეგო? არ გაცადა. მე როგორ შევეყურე? ანდრია მის ძაღლი იდეაში მომიყვანა მე. საჩუქრად. საჩუქრად, მაგრამ თვითონ ძალიან უნდოდა და მოკეთ რაღაც ოპერაცია ჩავიტარე და მიწევდა რა დაახლოებით ერთი თვე სახლში ყოფნა და ну ай майко შენ ძაღლი ხო გინდა თვითონ უნდა და მიზეზი მოძებნა ხო აღონ თან 11 აპრილს არის ჯესი დაბადებული მაიკოს დაბადების დღეზე და ну ამან უფრო განაპირობა რომ ვერასეირნემ ხო მე იცი რა არის ვასეირნებდი უბრალოდ დროის ამბავში მე მაგრამ ძალიან დიდია ანუ უკვე ნახე როგორი პასუხი რა მაკადრეო მეო არა როგორ არა არა კი უბრალოდ ეს არის რა ქვია ეხლა უფრო ანუ არ ვიცი მე შეიძლება ვერ ვიტყვი ვერ ვრისკავ ხოლმე ვერ ერევე მე მაინც შეიძლება ვეღარ და ძალიან დასწრებული ვარ ბავშვის მე მაინტერესებს აი სანი გაჩნდა თქვენს ცხოვრებაში და მინდა თქვა ის რომ სანის დაბადებას დავესწარი მე და რუსკა მე ანდრია და კატო მიიღეოს კი მივიღეთ მშობიარობა მაიკოსი და ვიყავი ბოლო მე, იმიტომ რომ მე რო გავაჩინე კატო, საღამოს შემოხვედი თქვენ და პირველებმა ჩვენ და მე თან მეძინა და ანდრიას მივწერე მანამდე რომ თუ მოხვალთ მეთქი შემომიარეთ თქო პალატაში თქო შემოიხედეს ძალიან გამიხარდა რაღაც და ეხლა უწავალო უნდა გავაჩინო ძალიან მალეო და მე დავიძინე და დილის 9 საათი იყო და მაიკოს კიდე არ ყავდა გაჩენილი სანი და კატობაში იყო ესე მივედი ანუ კატო 4 საათი ზიღლიაში ამოვიდა და დახმარებული იყო მე ამ თავის საგორიაბელულებელში და დილის 9 საათზე მივედი ანდრია იქ იდგა ესე ყარათ დიდი მაიკო მეტი მაიკო როსკა შემოდის მანიაკი ხარ მეუბნება და მანიაკი როგორ დადიოდა იცი აი არა ეს შემოგერებული კატო თუ რაღაცა და მეუბნებოდა თან ექიმი რომ გადიო ეს მთლიანად პალატაში ნუ შემოდიხარო და თან არავინ არ იყო თახო პანდემიის პერიოდი იყო და ნუ მე ეს მივაყენე კატო აქ დავდექი და კატრობიაყენე და ვუყურე მშობიარობას პირველ მე ხო რაღაც რამდენიმე საათის ნამშობიარები ვიყავი მაგრამ ეს ისეთი საოცრება ნახე ხალხო ეს იყო მართლა ეს დამაჟრიალა და ცრემლები მომადგა მართლა ერთად პიროდით ანდრე ერთად პიროდით მე და ანდრე მე ამ რუსკას რო არ ეთქვა ანუ ისე ჯერ ძალიან ყარად ზოგადად რა ვიცი არ მეშინია ეგეთი რაღაცეების და რაღაც გული წამივიდეს და საერთოდ არ მაქვს პირიქით აი ბოლოს მაჩუმებდა რა თავარი ექიმი რომ მოდი მარტო მე ახალს უსმენ შენო გაჩუმდი ეუბნებოდი მაგრამ მაიკო უსმენდა ანდრიას რა ანდრია რო ეუბნებოდა მიდი მაგაიჭიჭე მაიკო მოდი საქართველოს ნაკრების თამაზზე ვიყავი თითქოს რომ მე აბა მოდი მაიკო ბალეში ყობდა გოლი გაიყო ხო აბა გოლიც გაიყო და რუსკა შემოდის და აი იმდენად ამაღელვებელი მომენტი იყო მართლა ეს ბავშვი და პირველ თვალებში რო ჩავხედე რუსკას რო არ ეთქვა რომ მედი გადაიღე რუსკამ მითხრა და ის კადრები არც დავრჩებოდა იმიტომ რომ საერთოდ სხვაგან ვიყავი მარსზე ვიყავი იუპიტერ სად აი ვერ გეთქვი გული არ წაგივიდა იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში კაცებს სწავლულეში და ისეა შემთხვევაში ხდება და იმას იღებენ და დებენ ხოლმე და ჯღაოდით ხალხო მართლა გეუბნები ეს ისეთი საოცარი მაგრამ აი ყველაზე ბედნიერი წამი რომ კითხონ ეგ არის 08:28 რა მაგ დროს დაიბადა 26 მაისს და თვალებში ჩავხედე პირველად გავუმხედა თავისი ცისფერი თვალები რა საპირებ რა გააქვს ის საღამოზე რა შეგამოწევთ დედა რა არის ახალი თქვენ რა არის ახალი სადიხარ საერთოდ მოხდა ეს ჯაჯოსკენ ვარ გამშვიდდით რა საპირებ 2 3 4 6 16 მე 6 მინდა მაგრამ აი საქელი მიგრებულები მაიკო საქელი საქელი არ გიდა გამოჩენა არა მართლა ანუ სანიც ისე მოხდა ზოგადად მართლა ცხოვრებაში ისე გამოდის რომ თავისით ხდება ყველაფერი ანუ არასდროს რაღაცებს არ გეგმავთ რა იგივე შეფა იგივე აი თვითონ ისე ლაგდება თან რაღაც წლების მიხედვითაც რომ ძალიან მადლობა ღმერთს ყველაფერი მიდი ძალიან კარგად ხარ 30 ვართ ორივე ახლა გავა დედა რა კარგია ძალიან გადასარევ ასაკში გაჩნდა სანიცეს როგორც ამბობენ ყოველ როგორი мама არის ის გასაგებია რომ ეს ემოცია ქონდა მშობიარობას რომ დაესწრო მაგრამ მე როგორ გაგრძელდა მაიკომ მითხრას ღამეები არ ეძინა
ან მართლა მე ვიცი რომ ამ არეძინა არჩეს ხო ამ ანუ იმიტომ რომ სანი არეძინა უბრალოდ არასდროს ხო ანუ სანი არის ძალიან აქტიური ბავშვი აი თავიდან რო ჩდებიან ბავშვები და რომ მეუბნებოდნენ რომ აი 4 საათი გადაბმულა 6 საათი ეძინა კატოს გადაბმულა და იმას მეგვი დრამატი ჩემი იცი რა მაინტერესებს რო არც შეგოდი როგორ როტირის ღამე ნუ რაღაცა იცი რა არის ანუ არა, ყველაზე სასიამოვნო დაღლა არის და უძილობა მე თუ მკითხავ რა. იმიტომ რომ აი რაღაც ეხლა იტყუები რა არის სასიამოვნო. აი გუნდა მეთქვა. მეორე დღეს რო საქმე გაქვს სასიამოვნო. აი რა არის სასიამოვნო. ფულია, მაგრამ იცი რა არის. ფერი დღე ვერ როდა მურაში. რო იაზრებს რომ აი ძალიან უსუსურია, შენზე მოწეპებული არის, მარტო შენ ყავხარ და რაღაც და რაღაც მე მე გავა. ცართულია, ცართულია ორი აზრი. აი იცი როგორი რთულია, რომ აი რამდენჯერმე რო გააკეთა ეს თქვათ კატო მან ილიამ ხო რაღაც პერიოდში რო გააკეთეს თან რო შეეჩვევი რო ღამე 6 საათი ძინავს და თან აი რაღაც მერე ცოტა დიდები რო დიდი რო გახდა ილია დაიწყო ღამე გაგვიძებები და მართლა გეუბნები მეგონა რომ ეხლა შეიძლება გავაფრინო და თან ღამე გაგვიძებების მერე დილის 7-ის 20 წუთზე იღვიძებდა და ანუ სასიამოვნო დაღლა კი არა ანუ მართლა კარხაზე აძერო იყო ძალიან თამაში რომ კი თამაში ხასიათი ხარ და ძალიან გეძინება არა ანუ და სასიამოვნო დაღლა ძალიან უბედური ხარ მაგდებს ხო მაგრამ აი იცი რა არის ლაქტაცია სანა მიყო წელიწადი და ერთი თვე იყო და ნუ მაიკო იცი როგორ იყო იგვიძებდა და ჭამდა და იძინებდა გვერდზე ეწვა რა მაგრამ აი ეს რო დავანებებინეთ მერე ძირთადი საქმე უფრო ეხა ჩემსკენ გადმოვიდა ხელში აყანა მოწებებულია თუ არა ვატარია ანუ შენ აძინებ მაიკოს და ცდილობ რომ დაისვამოს ხო ანუ უპირობოდ შეგვიძლია ვთქვათ რომ მე რო ვაძი მაღაზე გიჟდება ანუ მამის დაძინება უყვარს ყველაზე მეტად რა ხო მაიკოს არ ვიცი, ანუ ხო არიან ბავშვები, ანუ ანდრიას, мама, мамას გარდა არაფერს არ. ესე იგი, ესეც ეს მაგას ამბობთ, თქვენც მაგას ამბობთ. ესე იგი, რაც არის. ძალიან მაინტერესებს საჭმელს, როგორ აკეთებს, ვინ ხართ, კარგი კულინარი. მე მართლა აუცილებლად მე ანუ ანდრია არც აკეთებს მე აი მართლა ერთადერთი რაღაც არის მირჩევნია რომ მთელი სახლი დავალაგო, ანუ პერსასრუტი თუ არა, გავწმინდო ფანჯრი, ანუ აი სამზარეულო ვერ რა რა გავაკეთო ნუ არ არის არა არც უნდა შეუშვა და შენ როგორი კულინარი ხარ ძალიან კარგი ანუ მე ზოგადად არ არსებობს კერძი რომ აი არ მიყვარდეს რა ანუ კეთებას კეთებას ხო და აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ რახან ანუ მიყვარს ჭამა კარგი ხო შესაბამისად მიყვარს რომ გემრიელად მოვამზადო რომ მე რე ანუ აი რთულ კერძებსაც აკეთებ აი საციუს მაგარი ბოზბაში ხო ხართული რა აი მე ბიფსტრო განო რა მე როიყო აკეთებ ანუ კი ხო აა ხო საციუი ესე მარტო კი აცხობ ხაჭაპო? მოგიცა საოცარი გოგოს მაიკო რა. გიყვარს გია ხაჭაპური? აშკარად. საოცარი გოგო. არა, მე უფრო გაოცებული ვარ ახლა და გეტყვი ერთ რაღაცას. შთაბეჭდილებას ტოვებ, რომ არაფერი არ. ანუ ძალიან ბევრი მეუბნება ამას, რომ რატო, რატო? არა, ხასიათი. ანუ ხასიათი არ კარი ისტოკრატული, აი რაღაცა, აი არაფერი. პირიქი, ძალიან ისტოკრატული, რეცხავს ეს. არაფერი მოგა. ადრია, თქვი. ეს შემცა ფულიგანია. ეხა ფილად იყავი შენ? თორე გი არა, არა. გარეგნობა გვატყუა. აქ ფულიგანი ბავშვი. ძალიან ბევრს უთქვამს ესე რომ რა მე ამ გოგოს გონია რომ ემოცია არ გააჩნია. ანუ ისეც გააჩნია. არა, ანუ ხო, ძალიან ბევრს უთქვამს. ხო, ხავშეკავებული და ისეთ ჩაქს და მეც ეგეთი არ ვცხოვრობ. მე ხო მოხუცი ვარ და საერთოდ დიდი გამოცდილება მაქვს. ცოტა ეჭვიანი მაინც იყავ. ნუ ეს რაღაცა გადმონაშთი საბჭოთა საქართველოსი. რატო უნდა იყო ეჭვიანი არის? საჭიროა. საბჭოთა მე ისევ ბრეჟნევის დროს ვთქო. რა რასაჭიროა? წავიდა. ვერ მიგავა ტვინაც არ გავხდება. უხდება ქალს ეჭვიანობა. აი მე მაინტერესებს. ანდრია და მაიკო მე მაინტერესებს რამდენად კარგად იცნობთ ერთმანეთს. ძალიან, ალბათ. ძალიან, მაიკო, უმაღლეს დონეზე. მაგას ვახავთ ახლა. აი, ვერ ახდება. შენ მითხარი რა, რამდენად კარგად გონია, რომ აუ, ყველაზე კარგად შენ მე. ანუ იმდენად კარგად ვიცნობ, ხანდახან ანუ იმაზე თქვი ხუმრია, რომ ცოდნა და რომ ესეთი იქნებოდი, ცოტა დაუფიქრდებოდით, ხო, ანუ მართლა. რა საყვარ. ანუ მართლა ძალიან გულწრფელად ვამბობ ამ ყველას. ხო, და ახლა ჩვენ გვაქვს თამაში მომზადებული თქვენთვის და ახლა გაირკვევა ჩვენი სტუდიაში რამდენად კარგად ვიცნობ. აბა, მოკლედ მე მაქვს ესეთი ასახვევები, უნდა აიხვიოთ თვალები, მაგრამ სანამ აიხვევთ, ჩვენ დაგისვათ
ვიღაც შეკითხვებს და თქვენ უბრალოდ უნდა აღნიშნოთ. გეკნებათ ეს გამოწვევა TikTok-ის. TikTok-ის გამოწვევა რო არის, ესე აღნიშნეთ ერთმანეთს ვინ უფრო. აიფარეთ, აიფარეთ. წავიდეთ. ანდრია გაისწორა? ვერაფერს ვერ ხედავ. ძალიან კარგია. მაგისთვის არის ეგ. პირველი კითხვა, პირველი რომელი გამოუტყდით სიყვარულში? არ თქვა ხელები. ვაი, მე რა დაბნეულობა. სხვათაშორის ერთულოვნებაა. ერთულოვნებაა. რომელია უფრო მხიარული? მაიკო. ნანიკო, კარგით, კითხვა შემდეგი. რომელია უფრო დამთმობი? აჰა, ოკეი, კარგია. პირველი ვინ ამბობს ბოდიშს, ანუ კამათის დროს? მერე კი არა, კამათის დროს. თქვენ იდეალურად იცნობთ ერთმანეთს. 100%-ით იცნობთ ერთმანეთს. გავგრძელეთ. რომელი ხართ უფრო რომანტიკული? აჰა. აი. აჰა. კარგი და ეს კითხვა კომენტირება არ გინდა? გადავირიე, კარგი, მე აუცე. რომელი ხართ უფრო ეჭვიანი? ნუ აი. ამაზე პასუხი ვიცით, აი. აი, მაინც. ერთულოვნებამ გაიმარჯვა აბა. მაინც. აი, მაინც. ყოფილა. არა, ეხა იცინა ხედი? პასუხი გაგცეს და მერე მაინც ჩაკითხები დაიწყე. რა მოიძრე? არა, არა, არა. აი, ალო. რომელი ხართ უფრო წუწუნა? აჰა, გასაგებია. და რომელია უფრო ბუტია? ვაა, ხედავ. ხედავშენ. კარგი, იმ კითხვას აღარ ვსვა, გიამ დასვა მანამდე, რომელი უფრო გაიგულინარი ხართ, გასაგებია. გასაგებია, ხო, ნუ ვიცით. და რომელს უფრო მეტი დრო გჭირდებათ მოსამზადებლად? ცოტა როგორ აღვისრულე. და ვიცირო ანდრიას. მე მგონი მაიკო აწამებს, აი. მოიცა, მოიცა, მოიცა პასუხი. უი. ერთმანეთს რა ბალებია. ანუ ეგრეც არის ხო? აუ მე დაგჭირდა ერთი კითხვა. ერთი კითხვა აქვს ნუცას. რომელი ხართ უფრო მზრუნველი? ხო, ნუ მაშინ მართალია ანდრია. ორივე. მოიძრეთ. მოიძრეთ. ანდრიას პირველი რეაქცია მაგაზე იყო ეს. და მერე ნელა გადმოწია შეგეთი. ოცებ ჩემი თავზე წავა. ნუ ორივე მზრუნველი. ისე რა. მე ნაიბოს თქვენ არ და. რომელი უფრო კარგი თამაშობთ ფეხბურთს? თქვენ არ და. აა, სხვათაშორის. ისო ფეხბურთიო. რა, რა, აბა რა. ანდრიას მიმართ აი რაღაც ისე რომ გავხედე რაღაც. ფეხბურთის თამაშის წესს დავფიქრე. აკეთე, აღარ ინდა გაცხენინოთ. ვიდრე დავიწყებდით თამაშ თქვენ თვით რომ მე აი 100%-ით ვისნობთ ერთმანეთს. მხოლოდ რამდენიმე კითხვა იყო, მე მგონი ორი. რომელზეც ორივე მერ და იგივე პასუხი გაგაცით. დანარჩენზე ასე მიდიოდა ხეთები. ეს რაზეც ორჯერაკავდით ორივე ხაპოდით. ეს ვერ არის ხუხია, ეს არის ყველაზე სწორი პასუხი. დამაცადეთ, ვერ არ დააკვირდით. დიახ, როგორ დაგაცადეთ? იმდენად ხილდებოდნენ ერთმანეთს, ორივე ესეშვებოდა. სადაც ეგოს დაეშვებოდა. არიცით თუ რა? ჩემი პირველი კითხვა იყო, პირველი რომელი გამოუტყვით სიყვარულში და ორივე დაიბენით რა, არ გახსოვთ? ორივე ერთდროულად თქვა. აი მე მეც ესეთი რაღაც არ ყოფილა. აი უბრალოდ ურთიერთობიდან, აი იმდენად მეგობრობდით, რომ ეს მეგობრობა გადაიზარდა და ხო ანუ აი ხო აი მართლა არ გვიხო. მე ესე საბეჭდება დამჩა რომ აი ესე რომ ეშენ ვიყარხარ და ეს აღიხდებოდა სიყვარულის ახლა ეს თვითონ საქციელი ხდება და ის ხდები თუ და ხო განაპირობებს ეს მეგობრობის წლები მე აი მართლა ხო გეუბნები სულ შეყვარებულებს თამაშობდი და იმდენჯერ მქონდა სცენაზე მიყარხარ და თქვამინე რამდენიმე ერთმანეთს გეტყვით რომ აი სამწლიანი პერიოდი ძალიან კარგი იყო თქვენ ცხოვრებაში და მეორე რამე ხო ძალიან ახლოსაც იყავით სცენაზეც იყავით ერთ ცირცეში იყავი და გადასარევად დამთავრდა ეს სხვათაშორის ეს ამართლებს აი დიმა და მე წმუნება და მე მოწმება რომ ჩემი და ჩემი მეუღლის სიყვარულის ისტორია სწორედ ესე დაიწყო და დღემდე არ ვიცი მიყარხარ ვინ უთხრა და ასე შემდეგ. მეგობრობით დაწყებული ისტორია როგორც წესი არის ხომ ძალიან მყარი. მე ზოგადად ესამეს ვიტყვი რა. ჩემთვის ყველაზე მაგარი გრძნობა, ყველაზე წმინდა გრძნობა თუ არ ვიცი რა უწოდოთ არის მეგობრობა. ანუ მეგობარი როცა არის мама ჩემი მეგობარი როცა არის მეუღლე მეგობარი როცა არის შვილი, მაგ დროს ვარ ყველაზე კომფორტულად და ყველაზე ბედნიერად. მოკლედ ჯიგრები რო ხა ესე რო თქვა და ძალიან ხარდა რო დღეს ესტუმრეთ, მაგრამ ერთი რამეა რა, ეს რომ მოვიდა მარტო მაშინ მოხვდა. ეგეთ არის ვარ. არა, დედას ფიცავარ სულ არის. ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, რუსკა. შენ ერთხელ შეგეძახელა შობია და დასწრებია პირდაპირ. რას ამბობთ, რუსკა არის შოურები. აი ისეთები მოყრე რომ საფეხბურთო გასასვლელი. მე შემიძლია მადლობა მეგობრებო. ძალიან კარგები ხარ და სულ აი ესე
რაღაცნაირად უგულშემატკივრეთ ერთმანეთს და დაზოგეთ ერთმანეთს.